ბოძვრის ხორცი არის ვიტამინებისა და მინერალების საუნჯე. მათთვის, ვისაც მკურნალობა სურს, მათთვის, ვინც ორსულია, ან ჯარისკაცია, თუნდაც ბავშვია, ან მოხუცია. ის შეიცავს ძალიან ბევრ სასარგებლო თვისებას. ჰიპოალერგიულია. ის ერთ-ერთი ხორცია, რომელიც ალერგიულთათვის არის უნებელი. ასევე ცილების ძალიან დიდი წყაროა. ათვისების ძალიან დიდი უნარი აქვს. ის საქონლის ხორცისგან განსხვავებით 90% აითვისება, ხოლო საქონლის ხორცი 60% აითვისება ჩვენს ორგანიზმში. ასევე ის არ შეიცავს ნატრიუმის მარილებს. ეს კი ძალიან სასარგებლოა მათთვის, ვისაც არტერიული წნევა აწუხებს ან აქვს შეშუპებები. ასევე ის შეიცავს ძალიან ბევრ რკინას, ფოსფორს და მაგნიუმს და რაც ძალიან კარგია ანემიის აღმოსაფხვრელად. ანუ სისხლნაკლეობის აღმოსაფხვრელად. ძალიან კარგია, მაგალითად ანემიურობა შეიძლება განვითარდეს სხვადასხვა დაავადების ფონზე.